გაიმარჯობათ მეგობრებო. მე ახლა კოლექცია მაქვს ლოლისი და უნდა გაჩვენოთ და ჩემი საყვარელი და უნდა ჩაცვეს და მერე გაჩვენოთ მე. პირველი არის ის გოგონა Hello Kitty-ს. აჩვენე აბა კარგად. აი ასეთი. ლამაზია ხო მეგობრებო? კარგი. შემდეგი არის ესეთი. აი ასეთი გოგოა, ოღონდ ამის სახელის მერე გეტყვით. და აი ეს ძალიან უყვარს პიტომცი. პიტომცი ანუ ცხოველები? ცხოველები, ხო. და ეს კიდევ ლამაზი კუდღელი, აი ასეთი სხვანაირი კუდღელი. კარგად ვაჩვენოთ. ასეთი. ასეთი ლამაზი და აქ პატარა კუდი. ასეთი ლამაზი გოგოა და ეს იცით რა მაგარია? ანუ ეს მისი პიტომცი არის, იგივეები არიან. ანუ ცხოველია ხო მისი? ხო, ცხოველი. მაჩვენე, ვაჩვენო კარგად. აი ესეთია და თავის ბრწყინვალეს რა ქვია ამას, ჩანთაც აქვს. უი, უი, ჩანთაც შოუ. მეგობრებო, იცი მე რა უნდა გითხრათ? იცით რა? აი, იცით რა მაგარი ლოლი ახალი სერია გამოვიდა? მაგრამ ახლა აღარ არის ლოლის სერია და მარე იყიდეთ. აი ასეთი კუკლა, ამას ქვია, მერე გეტყვით, ოღონდ სიკრიეთაა. კაი, ელენე, სახელებს არ ვიძახით თქო, მიდი თავიდან. აი ასეთი კუკლა, ლამაზი. გავაჩვენოთ, ვატე. ნანახე. აი ესეთი ლამაზი აბა ტოკი აქვს. გოგო უკან არ შეიძლება, ვიტრიალდი. ორ წუთი, უკან გულები აჩვენე რამე ან. აი, აი ესეთი ლამაზი გოგოა, აი ესეთია. და აი ესეთი აბადოკი აქვს, რომელიც მოძრაობს და არ ამუშავებს. ეს კიდევ ლამაზი ცხოველია. ესეც ბანია, ოღონდ კროლიკი. ანუ კუდღელია. მე იცით რა ეს როგორ მინდოდა? აი ძალიან ლამაზია. ნახეთ. აჩვენე კარგად. ხო? აი. ასეთი. აი ასე მიდის და ეს გოგოა ლამაზი, იმიტომ რომ მე ამ მომივიდა და მისი ტუფლები დავკარგე. ხო, მაგრამ და მისი ტანსაცმელიც დაკარგა, მაგრამ თვითონ გოგონა ძალიან ლამაზია, ესეთი ჭრიალა თმები აქვს და კიდევ ასეთი ჭრიალე თვალები, კარბოტკები. კი. და ეს ანუ ლამაზი გოგოა ძალიან მომწონს, მაგრამ კაბლუკები არ აქვს. კაბლუკები რა არის, ელენე? ქართული სიტყვებით იხმარე. ქუსლები. ქუსლები. აი, აიღე. აი ასეთი პატარა ბავშვებია. ახლა გაჩვენებთ. აი ნახეთ რა ლამაზია, აი ნახეთ. პატარა, უი. ორი ცალი პატარა ბავშვი. აი ორი ცალი. ჩაცვილა. არ უნდა ისე აჩვენე, მიდი მაინც. არა, მაგრამ კუპალნიკი აქვს ელე. არა. აჩვენე. აუ არ უხდება, აი ყვითელი დებილობა კაბა. არ უხდება. შენ ხარ დებილობა კაბა. კაი, მიდი აჩვენე. არ უნდა ფეხსაცმელი. რას გავს? ვაიმე. მოდელი უნდა იყოს ვაფშე. მოდელია მაინც. ამის გოგო სად არის? არ არ გაჩვენებ. ეგეც დაკარგე? არა, ანუ იცი რომელია? აი ეს აი ასეთი გოგოა და ლამაზია ძალიან მომწონს. ოღონდ ნახე. ასეთი. ოღონდ ამის ტანსაცმლები დაკარგა. რატომ უთხრა? <laughs> ოღონდ ამის ტანსაცმლები დაკარგა, მაგრამ არა უშავს, აი ესეთია შიგნიდან, ესეთი.. ყვავილების ყვავილების კოსტუმი. ხო, ყვავილების კოსტუმი და ჩვეულებრივი ფეხები, ფეხებზე ნასკები აქვს თეთრი. ნასკი. აი ასეთი ფისოა. და ლამაზია ძალიან. უი. ლამაზია ძალიან. ორი კოღწი აქვს. ორი კოღწი აქვს. ოღონდ ერთი კოღწი მეგობრებო არის, ორიც არის ნაწნავი. აი ესეთი. აი ესეთი კატა არის. ოღონდ სხვა ფერიანია, ერთი შავი, ერთი ყვითელი. აი აქედან ყვითელი არის, ხოლო აქედან შავი და გულები აქვს აქ. მაგრამ ცოტა დიდი ხნის არის ეს კონკრეტულად ეს ფისო. და აი ესეთი ყური აქვს, ესეთი. ნუ მოკლედ, საყვარელი, ძალიან საყვარელია. მომეცე ხო. და მადლობათ რომ უყურეთ ეს ვიდეო და დაალაიქეთ ლაიქები და კომენტარებში დამილაიქეთ. აბა მაჩვენე. კარგად!.